მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხი სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფები ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი აი ეს ტარო ასე თემაზე და ეს თემა ძალიან ბევრს დაინტერესდება სხვათაშორის ქალბატონებისთვის ესე იგი რას ფიქრობს თქვენზე Raz pikrobst kvenze is, da raz pikrobt tkven masse. Anu tkven, kalbatono, tkven raz pikrobt masse, da is. Mama gatsi, raz pikrobst kvenze. Daro gaishleba skemis mihedvit, tskhra pozitsiat. Shesabamisa tskhra shekitva ikneba dasmuli, es ikneba sakmaut didi gashla, sajaro gashla, da imedia ro pasukhi gaetsema. Bevri shegitvas. Da bevris interesi dagmaqopildeba. Pirveli shegitva. Tken orni. Anu, nakhet, taro ishleba urtiertobaze, rotsa jer urtiertoba ara akt. Kalbatoni ikaveps tavs, mamakatsits ikaveps tavs, magram orives titkos mosond ertmaneti. Magram ai urtiertoba ar argamozdit urtiertoba ai rari amisi mizezi ra xteba saertot mat gulshi ra aris is shemaperxebeli mizezebi ratom ar xteba mat choris ai es siqvaruli urtiertoba da ase shemdeg ra aris es damapkolobeli am qualaferze chven gavigebt informatsias sul chota khanshi randomime tsutshi tarosagan pirveli shekitva Vimeureb taro gaishleba skemis mihedvit 9 pozitsiat, anu 9 shegitva daismeba. Kalbatonebistvis. Kalis gadasakhedidan, rogor khedas am situatsias. Nakhot, pirveli shegitva. Tkven orni. Meore, ras grznobt mis mimart. Anu kalbatoni raz grznobs mis mimart. Mesame, rogori adamiania tkveni shekhedulebit. Meotkhe, raz zarmoadgens is tkventvis, an ramdenat mishnelovania misi arseboba tkventvis, gesmit ai raz zarmoadgens. Raz zarmoadgens is tkventvis. Მეხუთე რა მოხდება მომავალში როგორ ხედავს მოვლენებს და სიტუაციის ცვლილებებს და რო რა მოხდება მომავალში რა შეიძლება რომ მოხდეს რა საინტერესოა ხო რა საინტერესოა რა შეიძლება რომ მოხდეს მეექვსე მისი გრძნობები თქვენს მიმართ რაც თქვენ არ იცით ანდა იცით მაგრამ იგნორს უკეთებთ აი იგნორებთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მეშვიდე, რა ადგილი გიგავიათ მის გულში? რა ადგილი გიგავიათ მის გულში? შემდეგ, მერვე. Რა უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას, ან ვინ უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. Რა ან ვინ? 9, მე-9 შეკითხვა და ასე მოიტყვიან, იქნება უკვე გაშლილი ეს სქემა. მე-9, როგორ ხედავს ტარო მას, როგორც თქვენს მეორე ნახევარს მომავალში? Ai ეს, ესე გამოიყურება ეს სქემა. 9 პოზიცია, საკმაოდ დიდი სქემაა. Დავიწყოთ ხო? Თქვენ ორნი. Თან ავჩეხავ ამ ტაროს, რომ დახმარება რომ დამჭირდეს, დავამატებ. Შეიძლება წითელი და შავი ბრილიანტებით დამჭირდეს. Imit ora ori adamianis urtiertobaze vsaubrobt.
თქვენ ორნი პირველი როგორ ხედავთ არო? Როგორ ხედავთ არო თქვენ ორს, თქვენ ორ ადამიანს? Თქვენ ორ ადამიანს. Იცით რა არის? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომელიღაცა თავს იკავებ თქვენ ამ გრძნობებში, ამ ურთიერთობაში შესვლისაგან. Თითქოს აი ჩაკეტილი გაქვთ გული, იცით? Ai ეს პიროვნება თქვენი ai პარტნიორი თუ რომელიც ჯერ არ არის პარტნიორი გაგვირდებათ მოწყენილია ამ ეტაპზე ცალკე დგას და გაგვირდებათ თითქოს გაბუტული ვით ჩანს გაჩვენოთ აი ნახეთ აი ესე გამოიყურება თქვენი საპარტნიორი ასე ვთქვათ თითქოს აქ ჩანს რომ თქვენ რაღაცა ინტერესი გაქვთ მის მიმართ თქვენი ყურადღება, ფარული ყურადღება, თითქოს უკვე მინიშნება, რომ რაღაცნაირად გამოწევა, რომ აი მწვანეს უმთებთ ამ პიროვნებას, რომ აი მე შენ მომწონხარ და გადმოდგინა ბიჭი. იმიტომ რომ ნახეთ, აი როგორი რაღაცაა. თქვენ მინიშნებას აძლევთ. Თასები, ეს არის გრძნობები დაროში. Სთავაზობთ თქვენ ყურადღებას, თქვენს გრძნობებს. Მეორე შეკითხვა, რას გრძნობთ მის მიმართ? Მეორე შეკითხვა. Არის აქ. Ой, კოსრავად. გადავარდა, მოდივარი. Და გამოვჩდი სათვალებით. Აი ეს. მეორე არკანი. Რას გრძნობთ მის მიმართ? Რას გრძნობთ მის მიმართ? Ეს როგორი რაღაცაა, იცით? Თითქოს გაურკვევლობაში იმყოფებით. არ იცით, იფიქროთ თუ არ იფიქროთ ამ პიროვნებაზე? Რატომ ხართ ასეთ გაურკვევლობაში? Ამოვიდა ესეთი მთვარე. Გესმით? Აი საკუთარ თავს ეკითხებით, რომ თითქოს ნორმალური ადამიანია. Normaluri mamakatsia da rato ar unda momtsondes rak shemi mouzonari kho ai ragats ai aseti ragatsa gishlit khels titkos dabinduli gaktgoneba ai ragats es megoni problema ragatsa psikhologiur problema chans tkenken imitoro ai es arkani rotsa amodis am dros vitqvi kholme veunebi rako shemkitkhels rom კონკრეტული პიროვნება, მოსაწევზე ხომ არ არის, რამეს ხომ არ სვავს, ალკოჰოლზე ხომ არ არის დამოკიდებული, აბებს ხომ არ ღებულობს, გესმით? აი ეს არგანი არის მიმანიშნებელი მაგისი, რომ ადამიანის გონება ცოტა აი რაღაც გასულია თითქოს რა რეალობიდან. სადღაც ვერ აზროვნებს უკაცრავად, მაგრამ თქვენზე ვსაუბრობ. თქვენ კონკრეტულ პიროვნებას ცოტა ვერაფასებთ მთლიანად, აი ისე როგორც არის სინამდვილეში. Ან არ გინდათ რომ დაინახოთ. Ან არ შეგიძლიათ რომ დაინახოთ. Უბრალოდ მისი პლუსები და მისი პიროვნება საერთოდ. Აბა ვნახოთ მესამე როგორი ადამიანია თქვენი შეხედულებით. Ვნახოთ როგორი ადამიანია თქვენი შეხედულებით. Ai, საკმაოდ მძიმე შეხედულება გაქვთ თქვენ აი ამ პიროვნებაზე. Როგორი ადამიანია თქვენი შეხედულებით? Ai ამ არკანის მიხედვით, აბა რა პერსპექტივაზეა ლაპარაკი საერთოდ? Რა პერსპექტივაზეა საუბარი? დამკვირვებელი, ორივენი ხართ ერთმანეთზე დამკვირვებლები. Ისიც გაგვირდებათ, თქვენ წაგვირდებით. Რაღაცა ესეთი სიტუაცია. Და ეს დაკვირვება რა არის, ცოტა ვერ გავერკვიე. Მეოთხე, რას წარმოადგენს ის თქვენთვის? Ან რამდენად მნიშვნელოვანია მისი არსებობა? Რას წარმოადგენს ის თქვენთვის? ნახოთ ერთი შევეკითხოთ, რას წარმოადგენს ის თქვენთვის? Ახაც გაურკვევლობაში ხართ. Რას წარმოადგენს ის თქვენთვის? Ვერ გარკვეულ ხართ. Ვერ ერკვევით, ან არ გინდათ რომ გაიგოთ,
ან ჩვენი უროდ კარგად იცით, რასაც წარმოადგენსა, უბრალოდ თქვენ არ გინდათ ნაბიჯის გადადგმა. აი, თქვენი მდგომარეობა ასეთია. Თქვენი ემოციური, თქვენი სულიერი მდგომარეობა, რვიანის კვერთხი, ეს რვიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, ეს არის სულიერი, ეს არის მენტალური მდგომარეობა. Თქვენი. Თქვენი. მეოთხე, მეხუთე. Ra mohteva momavalshi, rogor khedavs movlenebs da situatsiis tsvlilebebs da ro tkvens urtiertobashi. Ai sukve zainteresoa. Mekhute sadare. Mekhute, ra mohteva momavalshi. Momavalshi ra mohteva. Nu am arganis mikhedvit vitqodi rom ragatsnerat unda shetrialdes ak situatsia. Tsinavdeg shemtkhovashi qvelaperi midis dasasrulisken. Ragats unda shetrialdes. An ახალი ფურცლიდან უნდა დაიწყოთ ურთიერთობა, ან უნდა გადადგათ ნაბიჯი, ან თქვენ, ან მან. Ხო, რაღაც აი ესეთი უნდა მოხდეს. Აბა ვნახოთ. Ასე იგი მეექვსე შეკითხვა რა იყო მისი გზნობა. Ხო, აი აქ ეს მაინტერესებს, მეხუთე რა მოხდება მომავალში, ვნახოთ. Რა მოხდება მომავალში? Რა მოხდება მომავალში? Ნახეთ, რა ჩანს. Მომავალში მოხდება ის, რომ საპარტნიორო თქვენი აი ეს ნაცნობი მამაკაცი გადმოდგავს ნაბიჯს. Გადმოდგავს ძალიან მკვეთრ ნაბიჯს და ეს იქნება სურვილი, რომ საბოლოოდ მან ან დაუსვას წერტილი, ან პირიქით გააგრძელოს ურთიერთობა თქვენთან. Da, ეს პირდაპირ პასუხს მოგთხოვთ თქვენ. Პასუხს მოგთხოვთ, რომ აი რას აპირებ? Მე მინდი ხარ შენ. Შენს გინდი ვარ. Მაშინ თუ შენს გინდი ვარ, მაშინ ვიყოთ ერთად. Აი რაღაც ესეთი ნაბიჯებით მოდის. Აი ეს არის გარდამტეხი, ეს არის ტრანსფორმაცია. Ეს არის ცვლილებების პერიოდი, რაღაცა დიდი ცვლილებების პერიოდი აი ამ ურთიერთობაში. Da, mă ვფიქრობ, რომ აი ამ რაინდის ნაბიჯები უბრალოდ დაარღვევს ამ დუმილს, დაარღვევს აი ამ რაღაცა ბარიერს, რომელიც არსებობს თქვენ შორის. Მეხუთე, მეექვსე. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ეს ადამიანი ძალიან დარდობს. Kvenze dardobs, ეს არის ცხრიანის ხმლები, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. Თქვენ ან ერთად იქნებით, ან ამ ადამიანის ცხოვრებაში გამოჩნდება ვინმე და აუცილებლად ბედნიერი იქნება. Აი ეს ადამიანი, იმიტომ რომ ეხლანდელი მისი სიტუაცია არის აი ესეთი, გაურკვევლობაში ყოფნა, დღე და ღამე, სულ ფიქრები და ფიქრობს თქვენზე. Მეექვსე, მეშვიდე, რა ადგილი გიკავიათ მის გულში, ვნახოთ. Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი გიკავიათ თქვენ მის გულში. Ამ ადამიანს შეიძლება ითქვას, რომ აღარ უნდა აი არაფერი აღარ აინტერესებს. Თქვენს იქით უკვე არაფერი არ აინტერესებს. Ცოტა არ იყოს ეს გადაჭარბებულიც მეჩვენება, იმიტომ რომ ასეთი გაფანატება, ასეთი გაფანატება, ეს არის ცოტა გადაჭარბებული. Სამყაროს არ უყვარს ესეთი არავისი და არაფრის გაფანატება არ უყვარს. Ზომიერება კი ბატონო. Ზომიერება პირიქით მისაღებია სამყაროსთვის, მაგრამ გაფანატება ეს ცოტა არ იყოს ფსიქოლოგიურ პრობლემებთან და ცოტა არ იყოს სისუსტესთან. Psihologiul si sustestan are dacă am și repuli, abatiet. Ha, se ruse da mieni vergzobs tavs argat ut kven not imdenat aris ასე ვთქვათ ჩაციკლული შეყვარებული თქვენზე რო თქვენს იქით სხვა არავინ არ უნდა. Მეშვიდე, მერვე, რა უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას? Რა უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას? Რა უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას? Აქ ამოვიდა ორიანის კვერთხები. Ადამიანს, რომელსაც უნდა ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს აშკარად. ორიანის კვერთხები, ერთი არის წინ კვერთხი, აი ეს, რომელიც არის მომავალი, აი ეს, რომელზედაც ხართ დაყრდნობილი,
Magram, nahit ce credet? Nahit, ții, nari, sa gata barieri. Nabici, gata, maginat, mara vera, verdgaut, nabici. Garda amisa, mopi crebis da creativ lobis unari, cota argaut. Rom nahata moi picrot, nahata șețvalot, când su ajam urtir tobajit, când schorebaji. Țarsuli, țarsuli. Ragaț arsebuli, ugue, ai eseț ghișlit hels. Eseț ghișlit hels, rom tkuen nabiji gadatgat. Kalbatons veuneb. Kalbatonis. Kalbatonis visaris ez gashla. Kalbatonis hedvas vshiprat, ehla chuen. Mecxre, rogor hedavs taro mas, rogos tkvens meore nahivars momavalshi. Aba moemzadet. Rogor hedavs mas, taro, როგორც თქვენს მეორე ნახევარს მომავალში მეცხრე არკანი არის ეს. როგორ ხედავს მას, როგორც თქვენს მეორე ნახევარს მომავალში. აქ ჩანს ტუზის თასები. ტუზი ზოგჯერ ორგულობას ნიშნავს, ზოგჯერ გამარჯვებას, ემოციურ გამარჯვებას. აბა ვნახოთ, ვნახოთ, ჩავეკითხოთ, ეს ორგულობა თუ ემოციური გამარჯვება, ვნახოთ. Იმიტომ რომ როგორც წესი მეორე ნახევარი მომავალში ეს რომ ყოფილიყო სხვა კარტი უნდა ყოფილიყო წესით მაგრამ ტუზის თასებია ტუზის თასები ეს უფრო სევდიანი კარტია იცით აი ეს უფრო სევდიანი კარტია ვიდრე თქვათ გამარჯვება აბა ნახოთ მცდელობა ჩანს თქვენი პარტნიორის, ძალიან დიდი მცდელობა ჩანს, დიდი წვალება ჩანს. Და ნახოთ კიდევ დავა. Საკურთხეველი ამოვიდა, მაგრამ აბა ნახოთ საკურთხეველი, ესე იგი საუბარი არის თქვენს ერთად ყოფნაზე. Იცით რა არის, დიდი წვალების მერე შეიძლება რაღაცა მოხდეს, მაგრამ აი ნახეთ. Oșen hoși am etapse, ai am mogle periodi, uahloves periodi, ikneba upro raicit, ai uprometi si ahloves uis brzola. Dar rače heba dauja heba stat, când se stat opnas upro momavlis tema. Momavlis tema se adgat nu ragaca eti orit eli albat. A karčanses. A kupro aris valeba de mondomeba rom dahlovdet. Pirerikši e suna bohtes. Თქვენი დაახლოვება, თქვენი ურთიერთობის აწყობა. Და დანარჩენი უკვე დაოჯახება უკვე შემდეგ ვისაუბროთ მაგაზე. Აი ესეთი იყო ეს გაშლა, ანუ ქალბატონისთვის, რომელიც გაუკვლობაში იმყოფება. Თუ რას ფიქრობს ეს პიროვნება რა უნდა თქვენგან? Რას ფიქრობს ის თქვენზე და რას ფიქრობთ თქვენ მასზე? Და რო გაიშალა სქემის მიხედვით გამოხატეთ თქვენი შავესტილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის თქვენთვის ტაროსა და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის ვისაც გენიშნოთ ახლა ეს ინფორმაცია მათვის არის ის ვიზედაც რეზონირდა თქვენ თვითონ ხომ მიხვდებოდით ახლა ვიზედაც რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია ვის ცხოვრებასაც მიესადაგებოდა მოკლედ შემოკარგებო დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად დიდი მადლობა რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე ვინც ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი და ვინც ეხლა იწერთ ყველას დიდი მადლობა რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ დამემესიჯოთ დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ და მესიჯეთ. Აი ესეთნაირად გავშალოთ ტარო და თქვენთვის
თქვენ გეცოდინება თუ როგორ მოიქცეთ, ვიზე იფიქროთ, ვინა ვიზი არ იფიქროთ, ვის ენდოთ და ვის არ ენდოთ და ასე შემდეგ. Minda gisurut jamrtelova, bedinireba, kargat qopna da vtishetsevna konotet. Omavol shekhvedramde.